კაც სხვა თემაზე გადავალ სასაუბროდ და ისე ჩვენი ქვეყნის წარმატებაზე ვისაუბრებთ ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან მატჩზე ოღონდ აბა რა სპორტის სახეობას უნდა შევეხოთ ახლა აი სპორტის სახეობა რომელიც საერთოდ ვერ ვიგებ რანაირად ხდება ეს ამბავი აი საერთოდ მე კიდე რა მგონია იცი ყველაზე ჭკვიანები ყველაზე ლოგიკურები აი ყველაზე მობილიზ ყველაზე ნების ყველა ყველაზე ჭკვიანი თან იცი ყველაზე მეტად რა მაინტერესებს ხოლმე რანაირად ჩვენ როგორც ამბობენ ამ სპორტის ანუ სპორტსმენს ყოველთვის სპორტსმენმა ყოველთვის წინ და წინ დაახლოებით 10 20 200 სვით Cine ți se rășezreba moxtes? Sau mare, da, moçadrakeebze, megobrava. Ეს არის ბოლო წლების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ტურნირი ქართულ ჭადრაკის ისტორიაში. საქართველოს ქალთა ნაკრები, მეგობრებო, არც მეტი და არც ნაკლები, მსოფლიოს გუნდური ჩემპიონატის გამარჯვებულები არიან და ისინი ახლა ჩვენთან ერთად არიან სტუდიაში. მათ საფინალო მატჩი ყაზახები დაამარცხეთ ზედიზედ ორჯერ და სწორედ ასე მოიპოვეთ მათ ჩემპიონობმა და ორი გაკლიათ. Ხო, ორი გუნდის წევრი გაკლიათ, იმიტომ რომ ესპანეთში განაგზობენ ისინი ტურნირს და თქვენთან ერთად არის ყმაწვილი, რომელიც გუნდის კაპიტანია. მაშასე მე მინდა ზარზე მიდა სუტაშები. მივესალმოთ ჩვენ სტუმრებს. მსოფლიო ჩემპიონი ბელა ხოტენაშვილი. სალომე მელია. დაგვარი ტაშები. ლელა ჯავახიშვილი. და გუნდის კაპიტანი დავით ჯოჯოა. ისინი სულ ახლახან ჩამოფრინდნენ და პირველად ჩვენთან არიან სტუდიაში და ახლა აქედან გაიგებთ თქვენ რა ემოციები აქვთ მაგთ, როდესაც 2015 წლის შემდეგ სწორედ ამ შემადგენლობამ კიდევ ერთხელ მოიტანა ესეთი ტრიუმფალური გამარჯვება. პირველ რიგში კიდევ ერთხელ გილოცავთ მეგობრებო. ჩემთვის ჭადრაკი ეს არის რაღაცა. შენიც ჭადრაკი? ვიცი სხვათა შორის, გაგიკვირდებათ და ვიცი. მართლა ვიცი და ჯერ არ გამიკვირდება, არ გამიკვირდება ნამდვილად, მაგრამ ხო, ჩემთვის ძალიან რთული თემაა. საერთოდ ვერ ვიგებ ვერაფერს. მე გასწავლი ეს. ეჰ, ვისწავლი თორე კი. გოგოებოდა, რა თქმა უნდა, ბიჭო. ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის წარმატება. თან მას შემდეგ ძალიან ბევრი წელი გავიდა, 7 წელი, 8 წელი გავიდა. და 8 წლის შემდეგ თქვენ იგივე შემადგენლობა მოიპოვეთ გამარჯობა. რა ემოციაა? თან პირველად გიწევთ ამაზე საუბარი ახლა. Parta auditorii sunt. Tan, zalian mișnolovani campionati. O, ho, rog, orți vici. Soplio campionati. Soplio campionati. Ho, nu. Zalian didi țarmateba, e strigul, sau tki dave, tki dave, tho, sau treba. Nu, rad că m-am dat uriată să scut mețel spirul, atât mă vigete și campionatii de Zalian Guiharota. Da, i kiveșe m-a dgelobit, ruați li smere ca ime, i kiveșe de ghie, s-ar aria duli, da. Kite vrtkhel zalian gvekhadia. Ar aris advili, anu shenarchuneba rtuli, zogadat pozitsiebis. Itit rogor aris, qovolzliurat izrdeba dainteresebuli bavshvebis raodenoba. Da konkurentsia. Da ჩვენ სპორტია ჭადრაკიც მოგეხსენებათ და ასაკიც გვემატება. თუმცა ჭადრაკს აქვს ერთი პლუსი განსხვავებით სხვა სპორტის სახეობებისგან, რომ ასაკთან ერთად მოდის გამოცდილება ცოდნა უფრო მეტი და ეს აკომპენსირებს იმ ენერგიას, რაც ახალგაზრდას აქვს სიტყვაზე. აქედან გამომდინარე, არ ვიცი კიდე 8 წელიწადში ამდენ შეუძლებთ იგივე გუნდის გასამდება ზუსტად ვიცი. ეს მოგება, მაგრამ ეს რამა ინტერესებს იცით? აი ხო არის მიდრეკილება აქვს ბავშვს, ფეხბურთზე იაროს ტანვარჯიშზე. აი როგორ იწება ეს ჭადრაკის სიყვარული? ამას განაპირობებს ოჯახი თუ მოთხოვნილება ჰქონდა? მშობელი როგორ უნდა მიხდეს? აი ერთი შეიძლება თქვა, მაგალითად ჩემშულს ახლა პირველ კლასში მიდის ორშაბათს და საგანი აქვს ჭადრაკი. ჩემშულსაც ჰქონდა საგანი ჭადრაკი. აი ესე გავრიგებთ მას, მოეწონება ეს ყველაფერი თუ არ მოეწონება? ძალიან მარტივია. მე მაგალითად კრივზე მიმიყვანეს ბავშვობაში ისე ტყუილა და ამიტომ არიან მშობლები, რომელსაც ორი დღე ვიარე გამლახეს და წამოვიდეს. ჭადრაკზე გაჭადეთ. ჭადრაკი ხა ეს სპორტის სახეობა, შეხება თუ არ გაქვს, ამბობთ ვერ მიხვდები, რომ გაინტერესებს ან გინდა ისწავლო. ამიტომ აუცილებელია რომ ანუ ოჯახი. კი, ოჯახი მოსინჯოს ბავშვმა დღევანდელ დღეს უკვე სკოლაშიც არის საშუალება. კი. ჩემს ჰქონდა ეს საგანი. პირველ კლასში როგორც სწავლდებულა უკვე და შეუძლიათ ბავშვებმა რომ სადონ და უკვე იმის მიხედვით მშობალი მიხვდება რამდენად დაინტერესებს, საჭიროა თუ არა რომ კერძოდ გააგრძელოს და თუმცა ძალიან რთული სპორტია, მოდი ვთქვა. სხვა ტვინი ჭირდება რა, მოდი ვთქვა. სხვა ტვინი და სხვა უნარები ჭირდება. მე შეიძლება ხუმრობით თქვი და 300 სვლით წინ თქვენ არასოდეს არიცით, ან შესაძლებელია ეს მართალი იყოს. აი რა არის მაქსიმუმი
rad tamă mă ce gizlet coro, meșe mi zile gaftfalo turnul distros, oci slitzin. Are se sriaba? An atit, an odzdatit. Nu, are odzdatit, ale ora se rotuje. Ori rebulat, tu ești. Sa trăca atidan od samte, și asa zlepeli. Da, taveri, ari gaftfalo, ovul tu ești moci, n-am de gaze, erti slitmeti. Sa cori si ai misat visro, ucate slaga. Anu, ești slitzin, tu har mișta osrom, camarjoba, și asa zlepeli, berot martiva smoci. Ce este moci, n-am de gaze, gaftfalo, suarianti, magram. Tu am de nimeslit meti catuale, dar stori aceea pase poziția și e nică de toate leva, stori knep. Vite, capitan, am medicat. Ești mai interesant. Anu, este gândul de să-ți midi se scadra, că ești cațhare bulitamași, rude să-ți moți nahm de gheache, te slast, quen, ucoiți, tora, slășe, leva, gheache, tu sunt asar. Lat ma unda. Laura, s-a interesat. Sau mai multe variante viitoare. Savarau de variante, evita să abolot. Iți trama interesul, zali anxirat, zali didi nu știu, bax psihologie, un zaoba, simitor, și s-a zlebelia, și în teorie, uat, cargat, iți o de coala, peri, marta, gatul lui conde, sine, s-ar ora si, rogor, mi-am bucurat, pe nebuț la, ma grab, da gangrios, și ani met, ochis, arvici, psihic urman, moral urman, mental urman, gomare, ba, și la crebat, cu asta fizicuri. Fizicuri, am mai avut ceva, tu la paragraf, sau ce? Moțina, rog, de ghis psihologie, ori moment, ce un absolut tot ar boheba, și el mi-a sacut arba da gangrios. Nu s-a cotat psihologia în momentul în care condes, s-a cotat ce am arătat unde e o mentalură, turnul este stresul, s-ar iali stresul sport. Interoptele trei de bipartie, s-ar iali anu. Moțina arunde că s-a cotat gibri, va se tot cotat. Sau s-a zguduli dro, am droșit și unde ce e moi picro sau câte s-a slăbit, dar mă cred psihologia, zalian did rol sta mai șop, ce-a drăgși, gata, cu trebuie calta ce-a drăgși, ce nu probe emoțiuri. Debatona. Da, upro. Ai turnuri stros, upro gahizia nebule bi cuart holme, este tis moment. Iar upro da ze bule bi, upro. Shana i rat ojah stara mă ucoiți, da. Me drezgavi ge pirolat, tkuenganda, didi madloba, aghmochnaro, rats upro ditkhans khorop, ara egar nishnos, u qolaperi itsi, drezgavi ge iseti ram, ramats amoatriala zogadat, chemi, ki martla asea. Aghmochnaro, moqadragebi, ara marto intelektualor, chromoben, mat autsibat fizikurat unda ivardjishan, tore, sva shemtkhovashi isini ver iknebian aseti magrebi, modi eset, me ar vitsoni, kho ro autsilebeli ar. Vardjishovt tkve qoval dghe, kho? Ya, autsilebeli aris fizikuri vardjishi, bavshobidan dakavebuli vard velosportit, tleos Snobit, Sirbi. Snobit, Sirbi. Snobit, Sirbi. Snobit, Sirbi. Trotar mai dinot, hoti oxisati, metit, handahan, goneba unda ikostadzabuli, unda ibrzolo, da me oxisadze, unda gaak eto, story sla. Mi s-a tis auzilebelia, fizicuri, varci și dam zaob. Zal, mi dacem șus moi tonu, ce-a drag, da, moște se scola peri. Hvala, asta interesul, ujahis evrebi, zal mai interesul, ujahis evrebi, rogur, ireben, ai am tkens. Ai să te abdeni șroma, picri, unde gagi ptchil dnenda, a se șemdec. Tu ca mai să te... Șemdec, da, ca mă ardeva o harie. Mă guit hrăit, perioadă. Cătru, nu? Pușa, avde federația asta, în țătahnit psiholog Tăgiu Gupida,
ესეთი რაღაც გვითხრა, რომ ქმარი გამოიყენეთო, აი წაგების მერე ჯავრის ამოსაყრელად. ფსიქოლოგი. ქმარი გამოიყენეთ, ჯავრი გამოიყენოთ, ვიშვიჩიც დავაფერე. აი მე თქვენი ფრები მინდა სტუდიაში. დავით, თქვენ რა ფიქრობთ? ხალხი და მაგარი ჩემო. თუმცა არ ვიყენე მამინა. ნოჭა, აქ ხარ ჩვენთან ერთად მუშაობა? ეხლა უკვე ადვილია, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი ხანია ვიცნობთ. ხო არ ჩუბობთ ხოლმე? აჰა, რა. მე ქმრებს უბრუნდები ერთით რა. ყველა ჯავრი მიდის იმ ბეჭავ ქმრებზე, ხო? ამ შემთხვევაში წამსული იყო თქვენი რომელიმე ქმარი თურმეზე? და შენ ნიყავი ალბათ ზამს უდღეში. კაპიტანზე წეჭს ნუმიდან არ იყვიდნენ არანაირი ჯავრი. მაგრამ ზოგადად ამბობთ და ამიტომ ის არის. მე დაკვირდათ არის. ზოგადად ამბობ რომ ჭკვიანი ქალები ძალიან საშიშები არიან და ყველა კაც ეშინია ჭკვიანი ქალის და აი 23 ჭკვიანი ქალის ახლა აქ. საშიშია? და კიდე ორი ესპანეთშია. იქნებ უფრო უფრო სასიამოვნო წესი. აა, გადასა ჭკვიანი კაცის პასუხი ერთობა. ჭკვიანი კაცის პასუხი ეს. მეგობრებო, ესე იგი სიურპრიზი გვაქვს თქვენთვის ახლა. ჩართვაში გველოდება ყველასათვის ძალიან საყვარელი ადამიანი, საოცარი ქალი ლეგენდა, ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილი. აა, ეხლა ის იქნება ჩართვაში. ქალბატონო ნონა, გესმით? ჩვენი ხმა მოგესალმებით. მესმის თქვენი ლაპარაკი გავიგე, ძალიან კარგი ლაპარაკი იყო და ყველას მოგესალმებით. ქალბატონო ნონა, რა შეტყოდით ჩვენს გამარჯვებულებს, ჩემპიონებს? პირველ რიგში მიულოცავდი, მე ვიტყოდი ერთ რაღაცას, რომ ეს არ არის პირველი გამარჯვება, როგორ თვითონ თქვენს მსოფლიო ჩემპიონობა მეორეჯერ მოვიდა და საერთოდ მიუხედავად იმისა, რომ სპორტი საოცრად კარგად არის განვითარებული საქართველოში, თაობებიდან თაობებში გადადის ეს ტრადიციები კარგი და ძალიან დიდი მიღწევები გვაქვს. ერთადერთი გუნდური სახეობები ვერ ახერხებენ მსოფლიო ჩემპიონობის მოპოვებას. განსხვავებული ამ მხრივ ჭადრაკი. აი ახლა თქვენ უყურებთ იმ ქალბატონებს, რომლებიც იგზიან და რომლებიც კიდევ არ არიან ამათთან ერთად. პლუს კიდევ ძალიან გულიმწყდება, რომ ერთ-ერთი ლიდერი ნანა ძაგნიძე მაგათთან ერთად არ იმყოფებოდა ახლა. იმ ობიექტური მიზეზების გამო ამათ ყველას აქვს სხვადასხვა სინჯის ოლიმპიური მედალი აღებული: ოქრო, ვერცხლი, ბრინჯაო. ეს ძალიან სერიოზულია. ახლა ეს რომელიმე ქვეყანაში რო ხდებოდეს ეს ამბავი და ამდენი მედლის პატრონები იჯდნენ ტელევიზიაში, ხო? იქნება საოცარი დიდი განწყობა, იმიტომ რომ მაგრამ ისეთი მიღწევები იყო საქართველოს ჭადრაკის იმად ხშირად. აი ძალიან მშვიდად უყურებენ ყველა ამ წარმატებას, არა? და მე მინდა დაგარწმუნო თქვენ, რომ აი ეს გუნდი, რომელიც იგზის, კიდევ ძალიან ბევრ წარმატებას მოიპოვებს. წინ კიდევ ოლიმპიადები იქნება, იმიტომ რომ ჭადრაკი განსხვავებულია ამათ ახსენეს და მე კიდევ გავაგრძელებ, რომ ჭადრაკი განსხვავებულია სპორტის სხვა სახეობებისგან იმით, რომ თუ შენ სწორი დამოკიდებულება გაქვს ჭადრაკისადმი, თუ ფიზიკური მდგომარეობა ხელს გიწყობს და კიდევ სხვადასხვა კომპონენტები, შეგილია დიდ ხანს იყო ამ სამსახურში და მიაღწიო წარმატებებს. ამიტომ მე ვულოცავ ჩვენს გუნდის ყველა წევრს თავის კაპიტანთან ერთად ძალიან დიდ გამარჯვებას. მსოფლიო ჩემპიონობა ეს არ არის, რაც არ უნდა რეგლამენტი იყოს, რაც არ უნდა, ასე ვთქვათ, ეს არის დიდი წარმატება. მით უმეტეს წელი იწირება და ჭარაკის ფედერაცია ძალიან კარგად ამთავრებს ამ თავის წელს, ყავს ევროპის ჩემპიონის სპირაჩი. და მე მინდა მათ უსულო მომავალი წარმატებები, იმიტომ რომ მათ ხელშია ყველაფერი და მე მგონია, რომ დიდი ხნის განმავლობაში ეს ჩვენი ქალბატონები იქნებიან თავიანთი ქვეყნის სამსახურში და მოუტანენ იმ სიმხარულს კიდევ დიდხანს, რაც ასე მნიშვნელოვანია სპორტის კუთხიდან. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კი, ნამდვილად. დიდი მადლობა და დიდი მადლობა, რომ ჩვენთვის გამონახეთ დრო, გამხნევეთ ჩვენი მსოფლიო ჩემპიონები და მართალია ქალბატონი ნონა, ბევრად დიდი ზეიმი გეკუთვნის თქვენი. იცი რა, მე მგონია, რომ უბრალოდ მივეჩვიეთ ამ გამარჯვებებს რა, ანუ სულ მაგრები და სულ ჩემპიონები ყავს. აი ეს რა, აი ამდენი ქალბატონი ყავს ჩემპიონი, ჭკვიანი და ნიჭიერი და როგორი ამაყები ხართ თქვენ, რომ ქალებზია საუბარი. უღრმესი მადლობა. მართლა ამაყები ვართ ძალიან. უღრმეს ამაყი ვარ, ეხლა ტანით ვარ, პატარა თუ არა. უღრმესი მადლობა მინდა მობძანებისთვის, აი წარმატებას გისურვებთ და მართლა ბედნიერებაა, რომ
cartueli amac obs ai am chela gamar jobita, ravit, bedniere bătrâne. Magrebi, bătcalebi.